corporativo e barato. Sakmien Dila, Hutchobatis Tradition, Sarts, Dres, Dargos, Damjer, Satransporto Sektor, Shimok, Medaiso, Standard Observisau. Sartasher, sogar das Dobby Sektor, Shimistrols, Company, Logistic Solutions, Magalitze Ganu Hilot, Logistic Solution, Amjer, Atsred Ganses, Ruli, Sartasher, Standard, Shesabam, Set Mushop, Stash, the Git, Shesabam, Dres, Company, Position, Europe, Sogurts, Adkilo, Bruise, Sartasher, Sopazreb, the Air 30 Zliri Business Partner, Saproct Logistic, Mimatur Vitaris. Rarely Tamasha Company, Sam Pormit positioniert bei ISO 9001 Standard Master, Amazon David Scott Sauber, Siraklit Sankashultan, Romelitz, Logistics Solutions General Director. Logistics Solutions Arikneba, Trinis Saubris, Kulismo, ISO Standard, which is Hadi and Hold Saubris, Tadeti Temagound in Rekinanum, Kresmax Patevi, Iraklit Sankashus, Pira, that Pirola Tumas means Losakan in the list to the Ashi, Trenout Silver to Saubrev, Company Switzerland Historia, Tatsuko. Საკმაოდ სოლიდურ პორტფოლიოზე საიმისო თუ ჩვენ თვალწინ როგორ გაიზარდა კომპანია და ჩამოყალიბდა სერიოზულ ჰოლდინგად სხვადასხვა ძალიან საინტერესო მიმართულებით. დიდი მადლობა მშვიდობის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩემი პირველი კითხვა და ჩვენი ინტერვიუს ეს ნაწილი მინდა მიუძღვნა ISO-ს თემას ტრადიციულად ხუჩაბას დილით დამსაქმებელთა ასოციაციის დახმარებით და მისი წევრების, მოგეთ მე ძალიან მადლობელი ვარ ბატონ ილგუ ჯამელაძის და მთელი გუნდის რომ არ გვაკლებენ საშუალებას და გვაქვს ეს შანსი რომ გავიცნოთ მსგავსად თქვენი კომპანიებისა. გვაინტერესებს ISO სტანდარტების დანერგვის ისტორია თქვენი კომპანიის წილში და შემდგომ აი გამოცდილების გაზიარება სხვა ბიზნესის სხვა წარმომადგენლებისთვის რეალურად რა შედეგები ბენეფიტები მოგიტანათ ამ ყველაფერმა. ამით დავიწყოთ. Ибатоно, кетквит, ჩვენი ურთიერთობა მენეჯმენტის სისტემებთან და უზუთთან ასე დაიწყო აწ უკვე 5 წლის წინ. 2013 წელს თორსტები პირველად მაშინ ალბათ ერთ-ერთი პირველი კომპანია ვიყავით სატრანსპორტო სექტორიდან საქართველოში, რომელმაც გადადგა ეს ნაბიჯი და დაიწყო ISO სტანდარტის დანერგვა. მიზანი ამის იყო ის, რომ კომპანიას თავიდანვე ჰქონდა აღებული გეზი იქითკენ რომ ყოფილიყო ევროპული და დასავლური მენეჯმენტით აწყობილი სტრუქტურა, რომელიც აღიარებული იქნებოდა არამხოლოდ როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საერთაშორისო ბაზარზე და მოგეხსენებათ ალბათ იმისთვის, რომ საერთაშორისო ბაზარზე იქნა აღიარებული, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის სწორი მენეჯმენტი, სწორი მენეჯმენტის სისტემა და ISO-ს სტანდარტის არსებობა კომპანიაში. თუმცა 2013 წელს ირაკლი შემისწორეთ თუ მეშლება. თქვენ შეტარებით უკვე მაინც ახალი კომპანია ხართ, დაახლოებით ალბათ 2, მაქსიმუმ 3 წლის დაფუძნება. კი ბატონო, 2011 წელს დაფუძნდა Logistics Solutions. Logistics Solutions, რომელიც ფაქტობრივად 2 წლის დაფუძნებულია, თქვენ უკვე მეცი სარისკო ნაბიჯი, ასე თქვა. სარისკოც ხარჯიანიც, კი ბატონო, არის ეფისი ამონება, თუმცა ალბათ ის ხარჯი, რასაც წელს ამ სტანდარტის დასანერგად თავისთავად ასე ვთქვათ სრულად ანაზღაურებს და სრული რომელი ქვეყნების ბაზრები გაიხსნა თქვენთვის სად დაგიშვეს ასე ვთქვათ პირველ რიგში როცა ამ სტანდარტის შესაბამისობა დაასტურეთ რომ შეგეძლოთ უკვე ოპერირება. პირველი ასე ვთქვათ დიდი წარმატება ალბათ იყო ის რომ ჩვენი კომპანია გახდა გერმანული Siemens-ის რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე რთული კომპანია იმისთვის რომ მოხვდე მათ ვენდორებში გახდა მათი ოფიციალური ვენდორი საქართველოდან და მე მგონი დღემდე არის საქართველოში ერთადერთი ჩვენი კომპანია ვინც ვისაც აქვს უფლება პირდაპირ იმუშაოს Siemens-თან გააფორმოს მასთან პირდაპირი კონტრაქტები ლაპარაკი არის ლოჯისტიკაზე ძირითადად საპროექტო ლოჯისტიკაზე საპროექტო ლოჯისტიკას ორი თვითმიტყვი აუხსნი ასე ვთქვათ ეს არის მძიმე არაგაბარიტული არასტანდარტული დიდი დანადგარების საკმაოდ ძვირად ღირებული ინვენტარის ლოჯისტიკა, რომელიც არის ერთ-ერთი ალბათ ყველაზე ურთულესი სფერო და საკუთარი მოთხოვნები აქვს ძალიან სერიოზული მოთხოვნები აქვს ყველაფერი ანუ დამოკიდებული არის ძალიან ბევრ ფაქტორზე ყოველ მილიმეტრს და ყოველ მილიმეტრს მიასეთ სრულიად თვის მნიშვნელობით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორ დაგეგმარებას, სწორ მენეჯმენტს. ყველაზე რთული პროექტი შეგიძლიათ თქვა რომ ეს იყო? ყველაზე რთული პროექტი და ყველაზე ალბათ
სკოლის პროექტი ასკი საქართველოსში ყოველ წლებში განხორციელებულა და განხორციელა ჩვენი კომპანიის მიერ იყო გორის ქარის ელექტროსადგურის ქარის ტურბინების ლოჯისტიკა და მე შემდგომ ამის თელია ეს არაჩვეულებრივი კადრები ვიდრე ფოჩი სპორტირი მოსული საბოლოო არის ეს იყო მეორე ასე ვთქვათ ასევე ერთ-ერთი მორიგი მსხვილი წარმატება ჩვენი კომპანიის ოდესაც ჩვენ გავხდით კომპანია Vestas-ის Vestas Wind Systems-ის პირდაპირ კონტრაქტორები რაც ასე შუამავლების გარეშე ყოველგვარი შუამავლების გარეშე ზოგადად კომპანიის პოლიტიკა არის რომ იმუშაოს პირდაპირ კლიენტებთან იმიტომ რომ აწლების განმავლობაში დაამტკიცა რომ ფართული ამის შესაძლებლობა სიძლევა კი აქვს ამისი შნო და გამოცდილება და ასევე გავხდით Vestas-ის პირდაპირ კონტრაქტორები რომელიც ასევე ძალიან რთული კომპანია არის იმისთვის გაიარო რომ მათი კომპლაიენსი legal compliance ასე ვთქვათ quality management სისტემა და ხომ თორი თვე გავდიოდით ალბათ ამ პროცედურას მანამ სანამ მივიღეთ საბოლოო ეპრუვები. ირაკლი, მინდა მეტი ვიცოდე მიღმა ISO-ს-ი თვითონ TED group-ის შესახებ, იმიტომ რომ მე თვითონ მე რო რაღაცას გავიგებ ის რაც არ ვიცოდი ბიზნესთან დაკავშირებით ეს სასიამოვნოდ აღმოფხვნეს შეიძლება თქვათ კარგად არ ჩანო ახლა ჩვენი მაყურებლისთვის ამ სიტუაციაში ჩემი ამპულადან გამომდინარე მაგრამ რეალობა არის ის რომ 7 წლის წინ თქვენს და პარტნიორების მიერ დაფუძნებული logistic solutions დღეს უკვე დიდი ჯგუფის და ჰოლდინგის ნაწილია ჩემს მიერ თქვენს მიერ თქვენს მიერ აი ესეც არ ვიცოდი ქვენს მიერ ირაკლის მიერ იყო თავად ეს ყველაფერი დაფუძნებული და დღეს რა ეტაპზე ვართ და დღეს ეს ჯგუფი რა წარმოადგენს? დღეს TED group-ში რომელიც იშიფრება როგორც Transport Energy Trade, თუმცა ალბათ ცოტა ხანში უბრალოდ TED დარჩება, იმიტომ რომ იმდენად მრავალფეროვნად ვითარდებით და ბევრი ახალი იდეებია, რომ ალბათ გავცდებით მხოლოდ Transport Energy and Trades. შედის ხუთი კომპანია. ეს არის Logistic Solutions-ი, რაც ვისაუბრეთ, არის კომპანია LS Heavy Lift-ი. განსხვავება ორივე არის სატრანსპორტო სექტორის წარმომადგენელი. პროფილი ერთი აქვს, ძირითადი პროფილი ერთია. უბრალოდ განსხვავება არის ის, რომ Logistic Solutions-ი არის forwarder-ი, ანუ ექსპედიტორი, non-asset, ანუ აქტივებს აფლობს, აკეთებს freight management-ს და LS Heavy Lift-ი არის უკვე გადამზიდავი, რომელიც ფლობს საკმაოდ სერიოზულ ავტოპარკს. და მე ვიტყვი დღეს საქართველოსთვის ალბათ უნიკალურ ავტოპარკს სპეცტექნიკის რომელსაც შეუძლია 1000 ტონამდე ტვირთების გადაზიდვა ერთიანი ტვირთის რომელიც იქნება წონა იქნება დაახლოებით 1000 ტონა. და ეს არის სრულ რაც შედის TED group-ში კიდე TED group-ში შედის კიდევ კომპანია Geo Hydro რომელიც დაკავებული არის ჰიდროენერგეტიკის სფეროში. კერძოდ არის ორი საერთაშორისო ბრენდის წარმომადგენელი საქართველოში, ერთი არის BFL Hydro, ყოფილი GE-ის შვილობილი კომპანია, ჰიდროტურბინების წარმოებელი. და მეორე არის კომპანია Subori, ამიანტი ჯგუფი, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მილების წარმოებელი კომპანია. General Electric-ი გულისხმეთ? GE-ში General Electric-ის გულისხმე, კი ბატონო. მარი მათი ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში, შესაბამისად ახდენს ტურბინა გენერატორების და მილსადენების მიწოდებას ცირა და საშუალო ჰესებისთვის და ასევე უკვე დაიწყეთ ჩვენთან, ასე ვთქვათ, აკაბნე იყო მარტო supervision მონტაჟი. ეხლა უკვე ნელ-ნელა ვიწყებთ ჩვენი საკუთარი ძალებით ამ ყველაფრის. Ice project development-ის არსებობა holding-ში ნიშნავს თუ არა რომ საპროექტო მიმართულებაც არის? სწორად გავიგე? კი ბატონო, IC project development and industrial construction engineering-ი. ოკეი. რომელიც ახალი ძალიან ახალი ასე ვთქვათ მიმართულება და ეხლა ჯერ მხოლოდ ასე ვთქვათ ფეხს იდგავს და ვინაიდან ჩვენ თვითონ გვჭირდება ძალიან ბევრი ინჟინერინგი, თუნდაც ჩვენი ლოჯისტიკისთვის, თუნდაც ჩვენი დაგეგმარებისთვის, ახლა მაგათ რო ვაკეთებდით გორის პროექტს, მოგვიწია მარშრუტზე ძალიან ბევრი რამის გადაკეთება, ინფრასტრუქტურული ცვლილებები, მოსახლეობის გაგანიერება, მოსატრიალებელი პლატფორმების მოწყობა და ასე შემდეგ. ვინაიდან ჯერ მარტო მხოლოდ ის ფრთები, რაც გადაგქონდა, თვითონ იყო 57 მეტრი სიგრძეში. და ხეების მოჭრა არ დაგჭირდათ? ხეების მოჭრა არ დაგჭირდა, ხეებს ხეები გადაგვაქვს, თუმცა არ ვჭრით. არ ჭრით. არ ვჭრით და არაფერს არ ვაზიანებთ. ხო, ანუ ხეების გადატანაც შესაძლებელია და შეგიძლიათ და გადაგაქვთ. კი, კი, ვართ ჩართული ასე ვთქვათ, ახლა ხანს გადავიტანეთ, ახოთ 800 ტონიანი. 800 ტონიანი? 800 ტონიანი. ევკალიპტი, კი ბატონო. აჰა, აგერ აღვთ. ფირაკი თავის დარჩოთა მოსული. ჩემ ფეხით მოვიდა ბატონო. ძალიან საინტერესო ფრაზა თქვით, რომ შესაძლოა მხოლოდ აბრევიატურა დარჩეს, იმიტომ რომ მიმართულებებს აფართოებს. რა იგულისხმეთ ამაში, რა საპირებთ?
Magari die Kompanie Heavy Motors, die mir jetzt nur drei Chiche will, dass nicht gauig war, nur mal ist, ich ne ba Autoservice bis, sondern Sat Virtual Autoservice bis Xeli. Kompanie hat sich über, also die Sopliosi, also das Quirim Zarmo Ebeliar ist, Misa Melebis, Feynman Group, Feynman Group, was hat sich da auch Belgiashi, Belgia Luxemburgschi, Arimati exklusiv Dealer, ja, mir Kaukasiashi. Ასე მიდის ახლა მუშაობა, რომ პორტფელი გაიზარდოს, ასე ვთქვათ. ცოტახანში დაიწყება პირველი სერვის ცენტრის მშენებლობა, გეზის, თბილისის გეზის მოპირდაპირე მხარეს. ასევე გეგმაში არის, შევიძინეთ აეროპორტის გვერდზე ძალიან დიდი მიწა, სადაც აშენდება კომპანიის სათაოფისი, აშენდება ტერმინალი, ლოჯისტიკური ცენტრი. ამ ერთი ახალი მიმართულების თუ მთლიანად? არა, ეს იქნება უკვე ლოჯისტიკის მიმართულება. ეგ არა, ეს იქნება ჩვეულებრივი კომერციული საბაჟო ზონა, არა საბაჟო ზონა, საწყობი, ტერმინალი, ლოჯისტიკური ცენტრი, ჰაბი, ასე ვთქვათ, რომელიც აშენდება დაახლოებით 25000 კვადრატზე. შეიძლება ცოტა მეტზე, ჯამს სადღაც 50000 კვადრატამდე არის ჩვენი, ასე ვთქვათ, აქტივი. Ისთვის გეგმოთ, რომ მშენებლობა დაასრულდა, შესაბამისად ის ექსპლუატაციაში შევიდეს, ანუ ამოქმედდეს როგორც უკვე მართულება. მშენებლობის, ანუ დაწყებას გეგმავთ ძალიან მალე, ეხლა მიდის, ასე ვთქვათ, მხოლოდ ეხლა გაფონდა, ანუ შესყიდვის კონტრაქტი და დანარჩენზე უკვე ეტაპურად მიუყვებით და ნუ რაღაც გარკვეული პროცედურები არის გასავლელი, იგივე ვთქვათ, პროექტის მომზადება და ასე შემდეგ, ნუ ყოველ შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ სადღაც ერთ წელიწადში უკვე რაღაც შედეგს მივახცეთ. იყო თუ არა დასაწყისში გარიჟრაჟზევე ისეთი სერიოზული განაცხადი, რასაც საერთაშორისო ხარისხის და მართვის სტანდარტების დანერგვა ქვია, განსაზღვრული თეთრ გრუპის აი ესეთი ყველა მიმართულებით ზრდისა პირადა თქვენთვის? Ალბათ იყო, როგორც წეღან ვახსენე, ანუ შეუძლებელი იქნებოდა თქვა ცხვილ ევროპა დამკვეთებთან პირდაპირ მუშაობა ამ სტანდარტების გარეშე, თუ კომპანიის სტანდარტები და ISO სტანდარტი არ ექნებოდა, ამიტომ ამანაც რაღაც კუთხით ალბათ თავისრული შეიტანა იმაში, რომ კომპანია საერთაშორისო ბაზარზე გავიდა და საერთაშორისო კლიენტები ყავს. არის ნამდვილად მნიშვნელოვანი კომპონენტი. წარმატებები მინდა გისურვოთ. ასევე დავამატებდი ერთ მომენტს, ახალი, ასე ვთქვათ, რაც კიდევ არის სიახლე, ვიწყებთ ავტოსპორტის ხელშეწყობას. აბა გითხარით ცოტა მეტი? კი ბატონო, არის ესეთი ახალგაზრდა მომბოლელი, შალვაცი ხელაშვილი, რომელიც აწი უკვე ტედ გრუპის სახელით გამოვა ამ სეზონიდან მომბოლებზე, ცოტახანში ასევე შეიქმნება კომპანია TED Motorsport-ი, მაგრამ მაგაზე უკვე მომდენო გადაცემებში ან მომდენო შეხვედრისას ვისაუბროთ. შეთანხმება მიღწეულია ირაკლი ცანკაშვილთან, Logistic Solutions-ის დამფუძნებელი, მართველი პარტნიორი და გენერალური დირექტორი. იგი ასევე წარმოადგენს TED Group-ს, რომელიც Logistic Solutions-ის გარდა კიდევ 4 დღეს არსებულ მიმართულებას, თუმცა ძალიან ბევრ, მინიმუმ 4-5 ახალ თემაზე ისაუბრა. დეტალურ საუბარს ირაკლისთან სულ რამდენიმე წუთში ხილავთ BMG-ს ვებგვერდზე და ასევე იმ სიახლეებს, რაც კომპანიის სახელით მან დაადასტურა. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა მას მოგზანებისთვის და